ჩვენთან საქართველოში არის ძალიან ბევრი მაგარი ექიმი. და ხშირად ისე ხდება, რომ პაციენტები მიდიან ექიმის სახელზე. და ეს ზოგადად ჯანდაცვის სისტემის ცილად კარგი არ არის, ანუ ნებისმიერ მოქალაქეს უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ სულ რომ ბრმად მოხდეს კლინიკაში, მას რაღაც სტანდარტის ქვემოთ ხარისხის მომსახურება არ გაეწევა, ხო? ექიმის სახელზე და მე ხშირად გამიგია დედებისგან, რომ კი, თავარი ექიმი, მორიგი ექიმი ძალიან მაგარი იყო, კარგად მოგხედა, მაგრამ მერე ცოტა ნაკლები ყურადღება მიმაქციეს, ცოტა სიმცირე იყო, ბევრი პაციენტი იყო, ბევრი მშობიარე იყო, მეტი ყურადღება მინდოდა, რაღაცა ვიკითხე, როგორ გარემოში უნდა მოევლინოს ახალშობილი სამყაროს და როგორ გარემოში უნდა დახვდეს დედა ამ ახალშობილს. ეს ფაქტორი, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია თან იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ როდესაც ქალი არის ორსული, უფრო მეტად სენსიტიურია და ზოგჯერ ობიექტურად არა და სუბიექტური აღქმაც შეიძლება იყოს რაღაცების და მაგრამ ეს დასაშვებია, იმიტომ რომ მისი მდგომარეობა არის ესეთი და უფრო მეტად ლაბილურია მისი ნერვული სისტემაც და ამიტომ მაქსიმალურად ჩვენ ექიმები ვალდებულები ვართ რომ ხელი შევუწყოთ დედას. აქ არის რამოდენიმე ფაქტორი განმაპირობებელი, რაზეც მშობელმა უნდა იფიქროს, სად გაჩნდეს მისი პატარა. პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ უნდა არჩიოს ისეთი კლინიკა, სადაც არის პერინატალური ცენტრი, ანუ დედის ფაქტორზე არ უნდა ვიფიქროთ, მხოლოდ რომ იყოს ან სალონური სიტუაცია, ან ასე შემდეგ უნდა იფიქროს, როგორი არის ნეონატალური განყოფილება, ახალშობილთა ინტენსიური თერაპია აქვს, არ აქვს, რამდენად გამოცდილი ექიმები ხა ამას ესე მშობელი ვერ შეაფასებს და არც ევალება მას, მაგრამ ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, რომ ბევრი კარგი კლინიკა არსებობს ამ კუთხით ჩვენს ქვეყანაში, არ გვაქვს ნამდვილად დეფიციტი ამის და გამოცდილი კადრიც არის, ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ იქიდან გამომდინარე, რომ მე ჩემი პრაქტიკული მუშაობა თეორიული თუ ასე შემდეგ ამ ქვეყანაში ხდება და დაიწყო და ძალიან კარგი ცენტრები არსებობს. უბრალოდ მშობელს ევალება ის, რომ არჩიოს ამ პრინციპით. არა მხოლოდ სამშობიარო უნდა იყოს პერინატალური ცენტრი, უნდა ქონდეს აუცილებლად საშუალება იმ კლინიკას, რომ უზრუნველყოს ბავშვის პირველადი დახმარება, იგივე შეიძლება არაფერს არ ელოდნენ ანტენატალური მეთვალყურეობა სრულად მიმდინარეობდეს, კარგად მიმდინარეობდეს, არ იყოს აქ რაღაც გარკვეული რისკ ფაქტორები, მაგრამ ბოლო პერიოდში იგივე ჰიპერტენზიის გამო ან სხვა მდგომარეობის გამო გახდეს საჭირო, რომ უცბად დასრულდეს ორსულობა, დასრულდეს გულისხმობ, რომ საკეისრო კვეთით და არ დაველოდოთ ფიზიოლოგიურ მშობიარობას. ამისთვის ყველა კლინიკა, სადაც ბავშვი იბადება, უნდა იყოს აღჭურვილი, რასაკვირველია, დიახ. და მნიშვნელოვანია ვიკითხოთ არა მარტო გინეკოლოგი, მიან გინეკოლოგი, უნდა ვიკითხოთ ნეონატალური სამსახური არის თუ არა.